კალიების გარდა კახელებს პრობლემებს წვიმაც უქმნის ძლიერმა წვიმამ თელაველების სახლები დაუზიანა იმის გამო რომ ქალაქის ცენტრალურ ქუჩებზე რეაბილიტაცია მიმდინარეობს თითქმის ყველა სახლს სახურავი აქვს გადახდილი და შენობებში წყალი ჩადის ადგილობრივი ხელისუფლება თელაველებს დაზიანებული სახლების შეკეთებას 2-3 კვირაში პირდება თუმცა თითქმის მთელი მაისის განმავლობაში სინოპტიკოსების პროგნოზით წვიმაა გამოცხადებული ახლა მთელი აი გუში იყო გუბე უდიდესი გუბე იყო თელავის რეაბილიტაციის პროგრამამ ქალაქის ცენტრალურ ქუჩებზე ათობით სახლი უკვე დააზიანა. გადახდილი სახურავებიდან უამინდობისას სახლებში წვიმა ჩადის. მოსახლეობა უკმაყოფილოა, ადგილობრივი ხელისუფლება კი თელაველებს დაზიანებული აღდგენას პირდება. არ უთქვანთ როდის გააკეთებენ ალადაში? მოვიდნენ 60 წლის თამარ აფციაური ამბობს რომ კახეთის საინფორმაციო ცენტრის ჟურნალისტებთან საუბრის შემდეგ გამგეობიდან 20-მდე ადამიანმა მოაკითხა. მის პრობლემაზე პირველად სწორედ კახეთის საინფორმაციო ცენტრმა გაავრცელა ინფორმაცია. რო უჩივლებოდა რომ იმას ვიზა მაშინ უფრო გააკეთებენო უფრო ჯიბში ჩაგიდგებიანო ყველას გავეცი თავისი პასუხი რას დამეხვენთ მე უთხარ როცა წყალი ჩამოდიოდა და გაფუჭებულიყო რატო არ მოხვედით და არავინ არ მოხვედით აი ეს აივანი იმან დააფარა ჩემ მეუღლე ხანდაზმული ქალბატონის მტკიცებით შესაძლებელი იყო რომ წვიმას მისი სახლი ასე არ დაეზიანებინა ახალ სახურავს უკეთებთ სახურავია გარე ფასადია რაზეც არის საუბარი კალბატონ თამარის იმდენი არაფერი არ დაზიანებია რომ პრობლემა ქონდეს, მაგრამ მის წლოვანებიდან გამომდინარე ალბათ ღელავს. როგორც გუბერნატორის მოადგილე ამბობს, 2-3 კვირაში დაზიანებული სახლების პრობლემა მოგვარდება და გადახურვის პროცესიც დასრულდება. წვიმისგან არავინ არ არის დასხმული, ამიტომ მოსალოდნელი იყო დაზიანებები და ხელშეკრულებაში გათვალისწინებული იქნება ეს ყველა პირობა, გათვალისწინებული და აღადგენენ შენობები. 2012 წლის მარტში დაწყებული რეაბილიტაციის პროექტის ფარგლებში თელავში 150-მდე საცხოვრებელი სახლის და 50-მდე საზოგადოებრივი დანიშნულების შენობის რეკონსტრუქცია იგეგმება. რეაბილიტაციისთვის სულ 50 მილიონი დოლარის დახარჯვაა გამიზნული. რეკონსტრუქციის პროცესი შემოდგომისთვის უნდა დასრულდეს.